1300 კურატორი 850 ვიდეოთვალი და 35000 მეტი აბიტურიენტი დღეს ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო დილიდან საქართველოს 12 სხვადასხვა ქალაქში 17 საგამოცდო ცენტრი მუშაობს პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში მიმდინარეობს გვანცა პაპავაძე იმყოფება ერთ-ერთ საგამოცდო ცენტრში რომელიც ტექნიკური უნივერსიტეტის მეექვსე კორპუსშია გახსნილი და ჩვენ მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავხვდავთ გვანცა დაფიქსირდა თუ არა რაიმე ინციდენტი საგამოცდო პროცესზე როგორ მოხდა საქართველოში ქართული ენისა და ლიტერატურის ერთიანი ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს. საქართველოს მასშტაბით 12 ქალაქში 17 საგამოცდო ცენტრი ფუნქციონირებს. წელს გამოცდებში მონაწილეობას 35000-ზე მეტი აბიტურიენტი იღებს. რეგისტრაციის პროცესი დათქმულ დროს 8 საათზე, ხოლო გამოცდები 9 საათზე დაიწყო. დღეს დილიდან ტექნიკური უნივერსიტეტის მეექვსე კორპუსის შენობაში იმყოფებოდა გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მაია დეკანოსიძე, უკაცრავად ხატია დეკანოიძე. მისი განცხადებით იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც აბიტურიენტებს შეეშალა საგამოცდო ცენტრი, თუმცა თანამშრომლებმა პრობლემა მალევე აღმოფხვრეს და ისინი ბილეთში მითითებულ ცენტრებში მიიყვანეს, ასევე მუხიანში 175 სკოლაში, სადაც გამოცდები წელს პირველად ტარდება, მივიდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი. მისი განცხადებით უნივერსიტეტში ყველა საკუთარი ცოდნი ჩააბარებს. პრაქტიკულად არავით არ დარღვევებდი, ხარვეზები არ არის არცერთ რეგიონში, არცერთ საგამოცდო ცენტრში, 17-ეში, ყველაფერი მიმდინარეობს ძალიან წყნარად და ძალიან მშვიდად. ყოველდღე პრაქტიკულად 19 ივლისამდე ჩვენ ცენტრი ვიქნებით ჩართული თავიდან ბოლომდე. დღეს დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდები, გამოცდები ტარდება ისე, როგორც ეკადრება ჩვენ ქვეყანას, 7 წყნარ ვითარებაში და სახელმწიფო არის გარანტი იმისა, რომ ყველა ბავშვი ჩააბაროს უმაღლეს სასწავლებელში მხოლოდ თავისი ნიჭით, მხოლოდ თავისი შრომით და მხოლოდ თავისი სწავლით. ეს არის უმნიშვნელოვანესი მიღწევა ჩვენი ქვეყნის, როდესაც ყველა ბავშვს ამის გარანტი აქვს და ყველა ბავშვი იცის, რომ ჩვენთან სწავლა არის დაფასებული. აბიტურიენტებს გამოცდაზე მხოლოდ წყლისა და ხელსაღოცის ატანის საშუალება მიეცათ. ისინი ამბობენ, რომ გამოცდა რთული არ ყოფილა და მისი დაწერა არ გასჭირვებიათ. პირადი ნივთების ატანის საშუალება ასევე არ მიეცათ მეტფალყურებს. რეგისტრატურაში კი ამბობენ, რომ რეგისტრაციის პროცესმა ყოველგვარი შეფერხების გარეშე ჩაიარა. გვანცა პაპავაძე საუბრობდა ტექნიკური უნივერსიტეტიდან პირდაპირ ეთერში.